Microsafinanțo organizația MBC s-a cartuos eronul bank și microbankis licenzii smisarebat canat schade și aitan. Am și să BMG's companies riskebis director, ma da microsafinanțo asociații stavnș domare. Nino Devdarian, ma canut schade da ahniștarom licenzii. Scația bispis canonit cansos mulli ganfilus maximal urvada ex-tues și adgens program MBC și imedeune pentru ma regulere beligadă scotele pe supromale mihrebs. Ce ca centrul parlament și ucoeda aici cu cartul eu trebuie smier inițiere bulic anum proiectis canhiwa romlis mihed vitați microbankis licenzii smadiebels agarmouzev eronul bank. Și ყველა acționari și să aibă detaliuri informații despre argena. Agnoșul informații despre argena s-a valut de bulori care au fost mișcate la nivel listelor როგორც acționari bisează pe șoale duri probele bisează beneficiari mesea cu trei șase acum. Როგორც cartul ăsta mai am bine am canalis mire bisem de business ide verti barieri mai ușne ba. Microbankar când a gătit bisează pe am trei unde sama microsapinanțo organizația organizat cadă este nia lazica capitali cristali de zemox ne pune MBC. Როგორც უკვე გითხარით, მართველ პარტიას მიკრობანკების ლიცენზიის მოპოვების პროცესის გამარტივება სურს. Არის თუ არა საქმის კურსში მიკროსაფინანსო სექტორი და ის კომპანიები, რომლებსაც მიკრობანკის ლიცენზიის მიღება სურთ და ხომ არ იყო დაგეგმილი ცვლილება მათი ინიციატივა ამ კითხვით? BMG მიკროსაფინანსო ასოციაციის ხელმძღვანელს მიმართა რა ზედაც პასუხად მიიღო, რომ ამ ინიციატივით ასოციაციას პარლამენტისთვის თავად არ მიუმართავს. Asociația ხელმძღვანელი მოსალოდნელ ცვლილებას დადებითად აფასებს და ამბობს, რომ ეს ცვლილება საბოლოო ჯამში დააჩქარებს მიკრობანკების გამოჩენას ბაზარზე. Თბილისის ცენტრში მარიოტის უმაღლესი კლასის ლაქშერი კოლექშენის ბრენდის სასტუმრო პარაგრაფ თბილისი გაიხსნა. Პარაგრაფ თბილისი მარიოტის ლაქშერი კოლექშენ ბრენდის პირველი სასტუმროა საქართველოში და მისი ჯამური საინვესტიციო მოცულობა 150 მილიონ ამერიკულ დოლარს შეადგენს. სასტუმროში განთავსებულია 220 ნომერი, 5 რესტორანი, მაღალტექნოლოგიური საკონფერენციო სივრცეები და სამ სართულზე მდებარე უმაღლესი კატეგორიის სპა. Თბილისში ახალი სასტუმროს გახსნას მთავრობის ადმინისტრაციაში გამოეხმაურნენ და აღნიშნეს, რომ პარაგრაფ თბილისი შეძლებს უმასპინძლოს უმაღლესი კატეგორიის საერთაშორისო ღონისძიებებს და საქართველოში მოიზიდოს ახალი კატეგორიის ბიზნეს ვიზიტორები და დამსვენებლები. Შეგახსენებთ, რომ მარიოტის საერთაშორისო ქსელ ავტოგრაფ კოლექშენის ბრენდი საქართველოში ტურიზმის განვითარების ფონდის ინიციატივით ჯერ კიდევ 2018 წელს შემოვიდა და ყოველთვის ცნობილი სასტუმრო პარაგრაფ შეკვეთილი გახსნა. Პარაგრაფ თბილისი კი, რომელიც პანორამა თბილისის პროექტის ნაწილს წარმოადგენს, თავისუფლების მოედანზე თავდაპირველად 2020 წლის შემოდგომაზე unde găsnele cu magram pandemiei, gama găsnă tău da pirouat, oriată sotzda ertitulistuis, şemde oriată sotzda oritulist, zăpulistuis, bolos că oriată sotzda samt lamte gădaido. Paragraf tipilici da, paragraf şecuetulşi jamura, ta să cum butara odene bat xras adamien să jarbepse. Mariotstan ertat să cartoloşi că ide verti cu alasatuis cargat naționali brandi, Daniuri Lego gamoştan da, XS Toys și sădar Lego colaborații, să cartoloşi pirueli Lego shopi găixnăm. Progres Biblus grupis generaluri directori BMG stan agnişnăm, cîți mălşi găsnele sirpte, sădesto regim şi operi. Rebzdes პირველი შემთხვევა ამ სოფლიოში, როდესაც ამ პროცესს მესამე კომპანია კურირებს და არც თავად დანიური გიგანტი. Ირაკლი გაგნიძის შეფასებით ეს გადაწყვეტილება ლეგომ ორ კომპანიას შორის არსებული წარმატებული თანამშრომლობის დამსახურებით მიიღო. Საერთაშორისო ბრენდთან ახალი თანამშრომლობის შესახებ სხვა შორის კიდევ ერთმა ქართულმა კომპანიამ განაცხადა. Საუბარია ქართულ SMH Sports-ზე, რომელიც e-sports-ის ინდუსტრიაში ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან გამოცემასთან e-sports insider-თან დაპარტნიორდა. აღნიშნული თანამშრომლობა, რომელიც კომპანიებისთვის სტრატეგიულ ხასიათს ატარებს, აღმოსავლეთ ევროპის, ცენტრალური აზიის ქვეყნებისა და ახლო აღმოსავლეთის ბაზრებში ერთობლივ გაფართოებას გულისხმობს. ქვეყნების ჩამონათვალში ვხედავთ როგორც საქართველოს, ასევე უზბეკეთს, ყაზახეთს, საუდის არაბეთსა და არაბთა გაერთიანებულ საამიროებს. Sports Global და SMH Global უკვე მრავალი წელია თანამშრომლობს, საკმაოდ ბევრი წარმატებული პროექტი განვახორციელეთ ერთად. Მაგალითად ბოლოს ჩავატარეთ SBC Summit თბილისი, რომელმაც ყველანაირი მოლოდინი გაამართლა. Შესაბამისად გადავწყვიტეთ, რომ სხვა მიმართულებითაც ვიაქტიუროთ და ერთად გავაკეთოთ საინტერესო პროექტები. Ამ კონკრეტულ შემთხვევაში დავპარტნიორდით Sports Global-ის შულობილ კომპანია eSports Insider-თან, ჩვენი შულობილი კომპანია SMH Sports-ით და რეგიონში ვაპირებთ, რომ საკმაოდ ბევრი საინტერესო პროექტი განვახორციელოთ. Ამ ეტაპზე ფოკუსი გვაქვს საუდის არაბეთზე, მაგრამ რა თქმა უნდა ბუნებრივია საქართველოშიც ვაპირებთ საინტერესო აქტივობების განხორციელებას. Da, შემოგთავაზებთ დარწმუნებულივარ ბევრ სიახლეს რეგიონის მასშტაბით. Იმ დროს, როცა საქართველოში დიდი საერთაშორისო ბრენდები იწყებენ ოპერირებას, ქართული კომპანიები ჩვენი ქვეყნის საზღვრებს ტოვებენ და სხვა ბაზრებს ფართოვდებიან. Ერთ-ერთი ასეთი კომპანია საზღვრების ქსელი ანტრეა, რომელმაც ლონდონში კენსინგტონის უბანში რიგით მეოთხე ფილიალი გახსნა, რისთვისაც კომპანიამ 300,000 გირვანკა სტერლინგის ინვესტიცია განახორციელა. Როგორც ანტრეს მარკეტინგული კომუნიკაციების სამსახურის ხელმძღვანელმა ლიკა მიქაუტაძემ BMG-სთან განაცხადა, ანტრეს ახალ ფილიალში აქცენტი უცვლელად შენარჩუნდა და ის ქართული და ევროპული კულინარიული კულტურა
ცხოვრების სინთეზს ეფუძნება. მისივე თქმით, ლონდონში ანტრეს ფილისი ბეიქერის სახელით ცნობილი, სადაც ევროპულ კულინარიასთან ერთად უნიკალური ქართული კერძებიც იყიდება. ანტრეს ხადი აქ არ ჩერდება და ქსელის გაფართოებას 2024 წლისთვისაც აანონსებს. მომავალ წელს ლონდონში კიდევ ორი ფილიალი გაიხსნება, მთლიანობაში კი ანტრე სამ ქვეყანაში ოპერირებს. თბილისში ანტრეს 14 კაფე ფუნქციონირებს, ბაქოში 7, ლონდონში კი, როგორც გითხარით, 4.